Mudmivat debatebi imarteba holme shida faktorebia gansazruli, garo faktorebia gansazruli, me vambobdi da vambob gavime urebrom, orive shemtkhovashi, ak aktsents chven vaketebt, rogorc shida faktorebze, ase gare faktorebze, da gare faktorebi am shemtkhovashi chveni shekhedulebit aris gansazruli, es aravis aramshvidebs, es aravis pasqvisgeblobisgan aratavisvlebs, ratkma unda, magram es is faktorebia, romelta ganeitraleba am shemtkhovashi me maqs მხედველობაში მიმდინარე მოვლენები რეგიონში, რომელთან დაკავშირებით ჩვენ გმართებს ვიყოთ განსაკუთრებით პროაქტიურები. ეს თქვენი განმარტებები ხელისუფლების ამ სტუდიაში არაერთხელ მოგვისმენია. Მე გეკითხებით, მაშინ როდესაც დღეს ასეთი ნიშნული დაფიქსირდა ეროვნული ვალუტის, რა ხდება თქო ქვეყანაში? Რამდენად ხელისუფლება მართავს სიტუაციას? Თუნდაც რამდენად შეუძლია ხელისუფლებას რომ ამაზე უფრო კიდე მძიმე მდგომარეობაში არ აღმოჩნდეს ხალხი, რომელსაც ძალიან დაარტყა ამ ლარის გაუფასურებამ, სხვა შორის პოლიტიკური დებატები, რომელიც დღეს დაიგეგმა, არაფრით არ იგეგმებოდა, რომ ლარის თემით გაგვეხსნა, მაგრამ დღევანდელმა დღემ თავისთავად ეს მოიტანა, ხო? ესმის, კი ბატონო, იმიტომ რომ საღამოს კურსი და სავალუტო ჯიხურებში ეს ვითარება შეინიშნებოდა, როცა 2.28-ზე კურსი, რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ ის ნაბიჯები, რომლებზეც მთავრობა ლაპარაკობდა, რომელთან დაკავშირებითაც განცხადებები მან გააკეთა, რომელთან დაკავშირებით ეკონომიკურმა გუნდმა პარლამენტში გააკეთა მოხსენება, წარდგა იგი უმრავლესობისა და უმცირესობის წარმომადგენელთა წინაშე, ოპოზიციისა და უმრავლესობის წინაშე. იმ ნაბიჯებს კიდევ ერთხელ უნდა შეფასება და იმ ნაბიჯების შედეგები, ანუ რამდენად ადეკვატურია მთავრობა იმ გეგმის მიხედვით, რომელიც წარმოადგინა ნაბიჯების შედეგები. Თუ იმ ნაბიჯების მიხედვით შედეგები არ გვაქვს, მაშინ უნდა გადავდგათ ახალი ნაბიჯები და რაც შეიძლება სწრაფად. Კარგით, მოდით მე დავუსვათ თქვენებად თქვენს ოპონენტებს იგივე კითხვას, ვიდრე დავიწყებთ სხვა პოლიტიკურ თემებზე საუბარს. თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონო ალექსი, რამდენად ადეკვატურია ხელისუფლების პოლიტიკა მოსახლეობის პრობლემებთან მიმართებაში? Სანამ ჩვენი გადაცემა დაიწყებოდა, აქ იმართებოდა აქცია, იყო უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში მყოფი მოსული მოსახლეობის მცირე ნაწილი მოსული და ჩვენ მათ შევპირდით, რომ კვირას ისინი იქნებიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. Მაგრამ აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად ადეკვატური არის ხელისუფლების პოლიტიკა? Მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს, თქვენ სტუმრებს. Პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ყოველთვის ყველა ფორმატში მზად ვართ დებატებისთვის. Თქვენ კი სხვები ყოველთვის წინააღმდეგები იყვნენ, რომ როდესაც კარგით აღარ მინდა საბედისწერო არის ჩემთვის მოლაპარაკებების თემა. Ასე მე აღარ შევიდეთ დეტალებში, ქალბატონო. ხელისუფლების წარმომადგენლების არჩევნებს ამზადებენ ხოლმე ჩემზე და ამიტომ მირჩევნია, რომ ამ მოლაპარაკების დეტალებზე არ ვისაუბრო. ამიტომ ეს არჩევნები რო აქცდეთ, ამ მე უბრალოდ ერთი დეტალი ჩავაზუსტე და ახლა გავაგრძელებ საუბარს. Თავრობის ქმედებაზე, ლართან მიმართებაში, ლარის კურსთან მიმართებაში და ზოგადად ეკონომიკურ ვითარებასთან დაკავშირებით, უნებრივია გარე ფაქტორები მართლაც რეალურად არსებობს, რომელიც სერიოზულ ზეგავლენას ახდენს იმ ვითარებაზე, რაც შექმნილია. ახსენა გიგლამ ის მოხსენება, რომელიც გაკეთდა
comitetul taurobis economicuri gundis mkhridan mas mere isits ari qo damakmaqopilebeli namdula da arasakmarisi konkretuli detaluri gegma chven ver movisminet iqo ziritadi zogadi nabijebi mimartulebi tu ra unda gaeketebina ხელისუფლებას ერთ-ერთი თემა რომელიც იყო დაანონსებული უფრო აქტიური და ინტენსიური პრივატიზაციის პროცესი და ერთ-ერთი ამ პრივატიზაციის ობიექტებიდან იყო ათონელის ქუჩაზე განთავსებული რეზიდენცია შემდგომ ამოღებული იქნა მე არ ვიცი რამდენად სტრაფად და ეფექტიანად მიმდინარეობს მოლაპარაკება სხვა ობიექტებზე ასევე ჩვენი შეთავაზება იყო რომ ყოფილიყო უფრო აქტიური საუბარი დონორებთან საერთაშორისო დონორებთან ახალი ინფრასტრუქტურული პროექტების და არსებული ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებასთან და დაჩქარებასთან მიმართებაში ჯერჯერობით ამის ნიშნები როგორც ასეთი არ ჩანს საციხარულო ინფორმაცია ახალი sa privatizatio, ese vtkat shedegebis shesakheb chven ar gsmenia tu aris aseti rato mai tkve rogor pikrobda batalevantan gadaval anu khelisuflebam rato ver shezlo tundats protsesis shekaveba rom kide uaresat argo 1 da 2 dghis ambavi es privatizatsiis protsesi is moitkhos konkretul dros zalyan aktivur energiul mushaobas და მთელი ყურადღების გადატანას ეკონომიკური გუნდის road show-ები ეგრეთ წოდებული რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის რომ საქართველოში ინვესტიციები უფრო აქტიურად განხორციელდეს ეს თავრობამ უნდა აკეთოს მთელი ერთიანი გუნდით ერთიანი ძალისხმევით უნდა აკეთებდეს სამწუხაროდ დღეს ჩვენ ხედავთ რომ მაინც ხელისუფლება უფრო მეტად გადართული არის შიდა პოლიტიკურ პროცესებზე შიდა დაპირისპირებაზე უფრო მეტად ვიდრე უცხოური ინვესტიციების მოზიდვაზე ის საკითხები რომელიც აქტუალურია რომელიც წვავია შესაძლოა დღესაც კონდეს ამის შესაძლებლობა შვეიცარიის ელჩმა ჩვენმა მეგობარმა გუნტერ ბეხლერმა ისაუბრა პრობლემების თაობაზე ძალიან მოხარული ვიქნები თუ მისი ეჭვები გაქარწყდა ქალბატონ თინას და ბატონ გიგლას მასთან შეხვედრის ასევე გამოცხადდა რომ საგარეო საქმეთა მინისტრიც და შინაგან საქმეთა მინისტრიც შეხვდებიან და დაინტერესდებიან ეს საკითხები ყველა ყოველდღიურ 24 საათიან რეჟიმში მოსაგვარებელია ვინაიდან დღეს ხელისუფლება მაინც მეჩვენება მოდუნებულ რეჟიმში იმის გამო რომ დაიწყო ტურისტებმა გამოცოცხლება ტურისტების შემოსვლა ამ ტურისტების შემოსავლების შემოსვლამ შეიძლება გარკვეული მოდუნებაც გამოიწვია ხელისუფლებაში და მათ არ აქვთ ნამდვილად ამის ფუფუნება ვინაიდან შემოდგომაზე არ მინდა არანაირად აპოკალიფტური სურათის დახატვა მაგრამ არის გარკვეული პროგნოზები რომ შეიძლება ვითარება კიდე უფრო დამძიმდეს მათ შორის გარე ფაქტორების ზეგავლენის შედეგად და თუ ხელისუფლება ვერ მიაღწევს წარმატებას საინვესტიციო პოლიტიკის ეფექტიანად გატარების კუთხით და საპრივატიზაციო პროცესებში ასეთივე გაუგებარი პროცესები წარიმართება, მაშინ ხელისუფლება კიდევ უფრო რთული და მძიმე ამოცანის წინაშე დადგება. დღეს, ჩემი აზრით, ის ვერ უმკლავდება ამ პრობლემებს და ჩვენ ვერ ხედავთ კონკრეტულ ნაბიჯებს, კონკრეტულ დეტალურ ნაბიჯებს და გზებს იმისათვის, რომ ეს გადაიდგას. მივესალმები, თუ კი ასეთი დეტალური სქემები, ნაბიჯები იქნება წარმოდგენილი. ბატონ ლევან თარხნიშვილთან მინდა დავსვა იგივე კითხვა. ბატონ ლევან, თქვი რა სიტყვით, რამდენად ადეკვატურია ხელისუფლება მოსახლეობის პრობლემების? მივესალმებით, მოესალმებით ჩვენ და პრობლემებს. დავიწყებ ცოტა უკნიდან გავეცელოთ რამდენად ადეკვატური იყო ხელისუფლების რეაქცია იმ პრობლემებზე რომელიც თანდათანობით ჩნდებოდა და იმაზე იმ განცხადებებზე რომელსაც აკეთებდნენ ექსპერტების ნაწილი ვაკეთებდით ჩვენ აკეთებდა სხვა ოპოზიციური პარტიები რომ საქართველოში არის ეკონომიკური პრობლემები ის რომ ბიუჯეტს შეიძლება შეექმნეს
problema. Ისრომ ლარს შეიძლება შეექმნას პრობლემა. ისრომ ეკონომიკური ტემპი კლებულობს. ისრომ ინფრასტრუქტურული პროექტები გაჩერებულია. ყველაფერ ამაზე ჩვენ პასუხი ქონდა ერთი, რომ თქვენ გინდათ დესტაბილიზაცია, თქვენ ხართ ხალხის მტრები, თქვენ ხართ ჩასაფრებულები, არაფერი არ ხდება, ყველაფერი არის კარგად. Da, ყველაფერი ვითარდება კარგად. Დღეს მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. Რა მივიღეთ? Დღეს მივიღეთ გაჩერებული ეკონომიკა, დღეს მივიღეთ გაუფასურებული ლარი, დღეს მივიღეთ გაღარიბებული ხალხი. Აი ეს მივიღეთ ჩვენ. Იგივე მიმართულებით ცოტა რომ გავიხსენოთ, სხვა მიმართულებითაც ხელისუფლებას აქვს დაახლოებით იგივე რეაქცია. როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ დღეს არის კრიმინალური პრობლემები. Იზრდება კრიმინალი. Მცირდება მოსახლეობის უსაფრთხოება, ჩვენ გვესმის რომ არა, კრიმინალი არ იზრდება, ყველაფერი არის კარგად და მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. Მივიღეთ დაღუპული პოლიციელები, მივიღეთ გაზდილი კრიმინალი, მივიღეთ უსაფრთხოებული გარემოს შემცირება, ხო? აქედანაც მაშინაც კი, როდესაც დეკემბრის თვიდან დაიწყო ლარის სერიოზული გაუფასურება და შემდეგ დაიწყო სერიოზული პრობლემები, რა გვესმოდა ჩვენ, რომ ეს არის გარე ფაქტორები და არაფერ შუაში არ არის შიდა ფაქტორები, მოდით ამაზე ვიკამათოთ. Gare ფაქტორებზე და შიდა ფაქტორებზე რეაქცია, ეს არის ხელისუფლების საქმე. Და ფაქტია, რომ რეაქციამ ან დააგვიანა, ან იყო არაადეკვატური, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ორი ტალღა გადავიტანეთ ლარის გაუფასურებას და ეხა მეორე ტალღის წინაშე ვართ და როგორც თქვენ აღნიშნეთ 99 წლიდან მივიღეთ რეკორდული მაჩვენებელი, ხო? აქედან გამომდინარე ერთი ეს რომ უკვე არაადეკვატური რეაქცია, იმიტომ რომ ადვოკატურობის პირველი მაჩვენებელია რომ ვაღიაროთ რომ პრობლემა არსებობს, ხო? ჩვენ გვახსოვს ჩვენი ფინანსთა მინისტრის განცხადებები იგივე იმ კომიტეტის ხდომაზე რომ ჩვენ არა გვაქვს გეგმა, კრიზისული გეგმა, იმიტომ რომ კრიზისი არ არსებობს. ჩვენ გვახსოვს რომ ჩვენ არა გვაქვს შოკი, ჩვენ გვაქვს შოკუნიები. Შეიძლება ბატონ ფინანსთა მინისტრს აქვს შოკუნიები, მაგრამ ჩვენ მოსახლეობას მინდა დაგარწმუნოთ ისევე როგორც იმ ადამიანებს რომლებიც დღეს იმედის ეზოსთან იყო შოკი აქვს და სერიოზული შოკი. Და დღეს ხვალდილით უფრო მეტი შოკი ექნება, მათ შორის აქ ჯდომ ადამიანებს, რომელსაც კრედიტი ექნებათ გადასახდელი, იმიტომ რომ კრედიტის თანხა გაიზარდა. Რაც შეეხება კიდე ერთი ადეკვატურობის არაადეკვატურობის ნიშანი იყო ის პროგრამა, რომელიც წარადგინეს იგივე იმ კომიტეტზე, რომელიც ძირითადი ნაწილი იყო ქამრების შემოჭერა, ოღონდ ამ ქამრების შემოჭერის ასევე ძირითადი ნაწილი იყო ჰიგიენური საშუალებების ნაკლებად გამოყენება და რბილი ავეჯის არ შეძენა. Ну, რამდენად სერიოზულია ეს ნაწილები სერიოზული ეკონომიკური კრიზისიდან გამომდინარე თქვენთვის მომინდია, მაგრამ ამის მერე ესეც კი არ შესრულდა. Ამის მერე ერთ კვირაში გაგახსენებთ პრემიერ-მინისტრმა შეიძინა რბილი ავეჯი და არა არც თუ ისე ცოტა თანხის რბილი ავეჯი. შედეგად ჩვენ მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. Კიდევ ერთხელ მეორებთ, ამის პასუხათაც დღესაც ჩვენ გვიმტკიცებენ, რომ ყველაფერი არის კარგად. მიუხედავთ იმისა, რომ ყველა მაჩვენებელი, თითქმის ყველა მაჩვენებელი არის შემცირებული, ჩვენ დღესაც დარწმუნებული ვარ, დაგვიმტკიცებენ ბატონ გიგლაც დაგვიმტკიცებს, რომ ეკონომიკაში არის ყველაფერი კარგად, ეს არ არის კრიზისი, ეს არის მხოლოდ სავალუტო კრიზისი. ის რომ გაიხსნა 100 რამდენია ბატონ გიგლა უკვე ცოტა დავიბენი 115, ხო, უკვე საწარმო რა, ხო, 115 საწარმო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Მადლობა. Უპასუხეთ და შემდეგ კითხვას დავსვათ ქვენებად. Კი ბატონო, დიდი მადლობა, რომ მომეცა საშუალება მოვისმინე ჩემი ოპონენტების ნათქვამი. Რა თქმა უნდა, ვერანაირი არგუმენტი ვერ გასცემს პასუხს, მაგალითად, გაძირებული სესხის მომსახურების თანხას, რომელიც ადამიანმა უნდა გადაიხადოს საკუთარი ჯიბიდან, როცა კრედიტი აქვს აღებული. მაგრამ, ეს რა ობიექტურობა მოითხოვს, აღნიშნოთ, რომ საქართველოს მთავრობის მიერ გადადგმული ნაბიჯებით, თუნდაც მარტო ორი ჰესის სამშენებლო პროექტიდან და გამომდინარე შემიძლია დავასახელო, ნესკრა და ნამახვანი, ერთზე 400 მილიონი, მეორეზე მილიარდამდე თანხის ინვესტიცია მოსალოდენი, რომელთა დანახვა ხარჯები მალე დაიწყება. Ამის გარდა იგივე ღრმაწყლოვანი ანაკლიის პორტი, რომელიც უკვე პროცესი მიდის და სექტემბრისთვის მოსალოდნელია, რომ უკვე შერჩეული შორტლისტიდან, ანუ თანხები ინვესტიციები, თავრობა რა უნდა გააკეთოს? თავრობა ინვესტიციები უნდა მოიზიდოს? თავრობა ამას აკეთებს. თავრობას ბიუჯეტის შესრულება ვნახოთ, ეს ხო სტატისტიკური მონაცემებია. Ხო შემოსავლების ნაწილში თავრობას პრობლემა არ აქვს. Ხო
ხოლო ხარჯვით ნაწილში მთავრობა რაც დეკემბერში განაცხადება გააკეთა დეფიციტო ხარჯვასთან დაკავშირებით, აქაც არ არღვევს მთავრობა თავის პირობას. Ტურისტების მოზიდვის, მაგრამ იმ საკითხების ორგანიზებაში, რაც მთავრობა შეუძლია, ის არის აქტიური. Რა თქმა უნდა, მე ვამბობ და კიდე გავიმეორებ, თუნდაც იგივე ჩინეთ. თქვენ ეთანხმებით ნოდარ ხადურს. Მოდით, ეხლა ძალიან. Ეს არ არის შოკი, ეს არის შოკუნიები. Მე ვფიქრობ, კამრების შემოჭერის პოლიტიკა, რაზეც თქვენი ოპონენტები საუბრობდნენ. თქვენ ეთანხმებით ამ ყველაფერს? Ანუ აი მოსახლეობა, რომელიც ახლა გიყურებთ, ან რომელიც უყურებდა მაშინ ბატონ ნოდარ ხადურს და რომელთვისაც ეს იყო შოკუნია. თქვენ როგორ ფიქრობთ, აქ რომ ადამიანები იდგნენ წეღან, რომელსაც ეთერი უნდა დაუთმო ჩვენ კვირას, მათთვის ეს შოკუნია იყო თუ ეს ძალიან მძიმე შოკი იყო? Ხო, მართალია, ამ ადამიანების პრობლემა განსხვავდება. Არა, ზოგადად, ანუ ნუ დაკონკრეტებით, ადამიანებზე ვინც არიან ჩვენი თანამოქალაქეები. რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ ეს იყო უადგილო ხუმრობა ფინანსთა მინისტრის მხრიდან. Ასეთი შეფასება მე არ მომეწონა. Ანუ ეს იყო არაადეკვატური ხალხის პრობლემების? Ara. Odi, pirdapir mitkharit ra. Ara, ara. Laparagi imazia, rom krizisi, ukatsrava. Ekonomikuri krizisi იწება მაშინ, როდესაც იწება რეცესია, როდესაც არ აქვს ეკონომიკის და. Და მოლოდინების მიუხედავად, და მოლოდინებზე ჩვენი ოპონენტები ლაპარაკობდნენ, ვითარება ასეთი არ დაფიქსირდა. Მესაც გეტყვით, სავალუტო ფონდმა გადადო ჩავესი ჩამოსვლა, მაისში აპირებენ ჩამოსვლას, ეხლა უნდა ჩამოსულიყვნენ. სერსუმა ჩაკრაბატრას განაცხადებები, სავალუტო განა ეს რაიმეს ამშვიდებს ჩვენ მოსახლეობას, მაგრამ თქვენ გონიათ, რომ თქვენ ამომრჩეველს ეს რო არ მგონია, მომისმინეთ, იგა მაგას გეუბნები ზუსტად. Უყურე, საქართველოში საინვესტიციო გარემოსთან დაკავშირებით, საქართველოში პოლიტიკურ ვითარებასთან დაკავშირებით, საქართველოში დემოკრატიის ინდექსთან დაკავშირებით, საქართველოში ღია მართლობის პრინციპებთან დაკავშირებით, ჩვენ გვაქვს საკმაოდ კარგი მონაცემები, კარგი მაჩვენებლები, ხანდახან საუკეთესოც კი, მაგრამ ბუნებრივია გარემოებები, რომლებსაც თვალი უნდა გაუსოროთ და კიდე ერთხელ ვიმეორებ, ნუ ვაკეთებთ მხოლოდ შიდა პრობლემებზე აქცენტს, რომელსაც არ გაუბილა. ინვესტიციების იმედი. კი ბატონო. მაქვს ინვესტიციების იმედიც და მაქვს სხვა აქტივების იმედი. კარგით, ერთი კითხვა მინდა დავსვა. ბატონ ალექსისთან გადავალ და გადავიდეთ შემდეგ თემაზე, თუ შეიძლება. მაშინ, როდესაც ჩვენ საუბრობთ, აი მთელი დღევანდელი დღის მთავარი ნიუსი იყო სწორედ ლარი, დაუშვათ გაძვირდება თუ არა ელექტროენერგიის გასახადი, ასე შემდეგ. ამის მიღმა მთელი კვირის განმავლობაში რეალურად მიდიოდა მთავარი პოლიტიკური თემის განხილვა. Prezidentis sahlobana, როგორც დავარქვი ჩვენს დღევანდელ გადაცემას. Ანუ უნდა იჯდეს იქ მარგველაშვილი, არ უნდა იჯდეს? Მე სწორედ ამიტომ დავსვი ეს შეკითხვა. რამდენად ადეკვატურია, თქვან არა ადეკვატურია, აი ეს პოლიტიკა, რომელსაც ჩვენ ხედავთ, რაც თქვია, იმ გუნდის პოლიტიკა, ვინც არის პასუხისმგებელი ქვეყნის მართვაზე, რომელთან ერთადაც თქვენც იყავით პასუხისმგებელი. Ვიდრე მაგ საკითხს შევეხები და მე ვიდრე ძალიან მოკლედ შევეხები, იმიტომ რომ მაქვს ჩემი არგუმენტი, რაზე უნდა რატომ უნდა შეწყდეს მაგ თემაზე საუბარი. მაგრამ აქვე მინდა შევახსენო საზოგადოებას ამ ცნობილი უადგილო ხუმრობის პარალელურად. მე ძალიან კარგად მახსოვს, როდესაც ფინანსთა მინისტრი არწმუნებდა საზოგადოებას, რომ ეკონომიკური ზრდა მაინც იქნება 4%-ზე მეტი, 5%-ის 4%-ზე მეტია. შეცდომაში შეყვანა ძალიან სერიოზული პრობლემა არის ჩვენი საზოგადოებისთვის. ნდობა რწმენა იკარგება. შეცდომაში შეყვანა ფინანსთა მინისტრმა მოსახლეობა ამბობთ? კი, ნამდვილად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ის არისო მზად. ხელი რომ მიახდენი დაფიქსირდა ბუკა გასული წლის ეკონომიკის ზრდის მაჩვენებელი. Არა, ის პროგნოზს აკეთებდა, მე უფრო შორსაც წავალ. იგივე, როდესაც საუბარი, როდესაც ბიუჯეტი იგეგმებოდა, მთავრობის ეკონომიკური გუნდი პრინციპში ვალდებული იყო გაეთვალა ის პროგნოზები და გაეანალიზებინა ის ვითარება, რომელიც იყო გარე ფაქტორების გათვალისწინებით შექმნილი. დღეს უკვე სავალუტო ფონდი აცხადებს, რომ 2%-იანი ზრდა იქნება. ესეც არის სარისკო განცხადება. ცოტა ხნის წინ გააკეთა და ვიცე-პრემიერი გიორგი კვირიკაშვილი ამას დაეთანხმა, რომ 2%-იანზე იქნება და ანგარიშება. შესაბამისად მოხდება ბიუჯეტის სეკვესტრირება. როგორც არ უნდა დავარქვათ ამას, ბიუჯეტის სეკვესტრირება ქვია ამას.
ასევე მე მაინტერესებს ნამდვილად რეალურად თავრობა ჩამოყალიბდა თუ არა იმაზე რომელი ელემენტებიდან გავიგეთ განცხადებები იყო რომ ძირითად ხარჯებს ეს არ შეეხება და იქნება მართაც რაღაცა კამრების შემოჭერის პოლიტიკა მაგრამ ახლა სარეცხი საშუალებები და ჰიგიენური საშუალებებით და სხვა ტიპის ასეთი ელემენტარული და მიზერული ეგრეთ წოდებული კამრების შემოჭერის პოლიტიკით შორს ნამდვილად ვერ წავალ. როდის აპირებს თავრობა შემოტანას, რამდენი ხანი აპირებს ამაზე ფიქს და როდის იქნება, რა იქნება ის ციფრი, სავარაუდოდ ეს არის რაღაცა 9 მილიარდი ლარი, რომელიც უნდა ჩამოეჭრას ბიუჯეტს, კარგი იქნება თუ 2%-იანის და იქნება, კიდევ ერთხელ ვიძახი, გულწრფელად გამიხარდება თუ 2%-იანის მაგივრად ორნიშნა მაჩვენებელზე გადავალთ, ეს მხოლოდ და მხოლოდ ჩვენს მოქალაქეებზე დადებითად აისახება, მაგრამ დაუბრუნდები ახლა იმ შეკითხვას. თუ შეიძლება, არა, ბატონ ლევანსაც მივცემ სიტყვას და შემდეგ უნდა გადავიდეთ მარგველაშვილის. კი არა, ანუ იმ თემებზე, რაც რეალურად ხდება ჩვენს თვალწინ და რის მიღმაც სულ სხვა პრობლემები აწუხებს ძალიან ბევრ ჩვენს თანამემამულეს. გისმენთ? Უბრალოდ რომ გავაგრძელოთ იგივე თემა, ბიუჯეტის შემცირებაზე თუ სეკვესტრზე, ჯერ ითქვა რომ ეს სეკვესტრი არ არის, ეს ოდენ შემცირება, თუმცა ცოტა ხანში იგივე ბატონმა ხადურმა განაცხადა რომ არა, ბიუჯეტის შემცირებაც კი არ დაგჭირდება, ისე რომ როგორც ჩანს დღესდღესობით ამასაც არ აპირებენ. რაც შეეხება მაჩვენებლებს და რეიტინგებს და პროგნოზებს, მე უბრალოდ მინდა შეგახსენოთ რომ რამოდენიმე დღის წინათ საკრედიტო სარეიტინგო სააგენტომ ფიჩმა გააკეთა განცხადება, სადაც საქართველოს რეიტინგი გაუარეს და იქ იყო რამოდენიმე პროგნოზი, რომელიც ამ საერთაშორისო ხეჯობია, რეიტინგი არ გაუარეს და პერსპექტივა დაუარეს. კი ბატონო, BB დარჩა იგივე, უბრალოდ პერსპექტივაში გაუარეს. კი ბატონო, ზუსტები. შევიტანოთ შესწორება. კი ბატონო, პერსპექტივა გაუარეს და ანუ ის პერსპექტივა, რომელზედაც ბატონი გიგლა ლაპარაკობდა, რომ აი ეს ახალი ინვესტიციები შემოვა და ყველაფერი მეტნაკლებად დალაგებული იქნება. და აგრეთვე ფიჩმა, უკაცრავად ბატონო, მე ხო არ გაწყვეტი მაგრამ აგრეთვე ფიჩმა გააკეთა რამოდენიმე პროგნოზი, რომელიც რამოდენიმეს უბრალოდ წაგეკითხოთ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არ არის ჩემი პროგნოზი, ეს არის ძალიან კეთილსინდისიერი საერთაშორისო ორგანიზაციის პროგნოზი. ეს არის რომ პირველი 2015 წელს, ანუ წელს ექსპორტი შემცირდება 20%-ით. მეორე, საგარეო ვალი გაიზრდება მშპ-ს 58%-დან 80%-ამდე. მეორე, ანუ ეს მესამე, ეკონომიკური ზრდა შემცირდება 2%-ამდე. მეტნაწილად სკეპტიკურად იყო. ბიუჯეტის დეფიციტი გაიზრდება 3.5%-ამდე. მთავრობის ვალი გაიზრდება 53%-ზე. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ეკონომიკურ ზრდას ჩვენ არ უნდა მოველოდეთ, ანუ 2%-იანი ეკონომიკური ზრდა საქართველოს ნაირი ქვეყნისთვის. ეს არ არის ის, რითიც შეგიძლება გამოვიდნეთ იმ ძიმე მდგომარეობიდან, რომელშიდაც ვართ ყველა ჩვენთაგანი და რომელშიც ვართ არის დღეს საქართველოს მოსახლეობა. აი, ამ მარტივ იმას ნიშნავს. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ თავარი არის ის, რომ თავრობამ აღიაროს, რომ ჩვენ დღეს ვართ ძიმე მდგომარეობაში. ეს არის პირველი ნაბიჯი იმისთვის, რომ გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან. თუ არ აღიარებთ და თუ უკაცრავად პასუხია და სირაქლემას პოზაში ვიქნებით და ვიძახებთ, რომ არაფერი არ ხდება, ჩვენ გვაქვს შოკუნიები და არა კები. ჩვენ არა გვაქვს კრიზისი და ამიტომ არ გჭირდება ანტიკრიზისული გეგმა. ის რომ ერთ დღეს ვიძახოთ რომ ჩვენ არა გჭირდება სეკვესტრი კი არა შემცირება და მეორე დღეს ვთქვათ რომ შემცირებაც კი არ გჭირდება. ხო, აქედან ეს გამოსავალი არ არის. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შეგვიძლია ვილაპარაკოთ ბევრი, უბრალოდ თავრობა მილაპარაკოს ბევრი იმაზე რომ ყველაფერი არის კარგად, მაგრამ რეალობა არის სხვა. დიდი მადლობა. პასუხი გაეცით და მეტი ამ თემას ვეღარ გავშლით ძალიან. მე არ მინდა ხასიათების ომი დავიწყო, თუმცა შემძლია IBRD-ის გენერალური დირექტორის ცეტა მოვიტანო იმასთან დაკავშირებით, რომ ეხლა საქართველოს ტარდება ძალიან დიდი კონფერენცია საქართველოში და მათ შორის საინვესტიციო გარემოს წარმატებულობაზე და საქართველოს
ევროპაში, განსახორციელებულ პროექტებზე მანილა პარაკა, ამის გარდა სავალუტო ფონდის დასკვნა, რომ ყველაზე მზარდია ეკონომიკა საქართველოში, რეგიონში, საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზით, ყველა მეზობელ ქვეყნას უსწრებს, ეკონომიკის ზრდით ჩვენი ქვეყანას ჯობს, რეგიონის, ანუ კავკასიის და შავი ზღვის აუზის ყველა სახელმწიფოს. ციტატები არ მაინტერესებს, ნაკლებად მაინტერესებს, იმიტომ რომ ეს არ ამშვიდებს მოქალაქეს, ვიზეც ვლაპარაკობთ. ამიტომ შედეგები შეიძლება იყოს ცოტა უფრო გვიან, მაგრამ მოქმედებები დაწყებულია. ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ იმაზე საქართველოს მთავრობის ხელისუფლების ნაბიჯების არის თუ არა სწორი, არის თუ არა სწორი მიმართულების სწორი ვექტორით. როდესაც ლარი კიდევ დევალვირებს, ბუნებრივია რომ ეს აუარესებს ჩვენი მოქალაქეების მდგომარეობას და ბუნებრივია ჩვენ კმაყოფილები ამეთუ არა. ბატონო გიგა, სწორედ აქედან გამომდინარე, მე ისევ მინდა რომ დავსო შეკითხვა, რომელიც ეგან აქ დავსვი სტუდიაში. სწორედ მაშინ, როდესაც ეს პროცესები ხდება ქვეყანაში, რამდენად მართებულად მიგაჩნიათ ისეთი ტიპის შიდა პოლიტიკური დაპირისპირებები ხელისუფლებაში, როგორიც არის სახეზე. მარგოლაშვილმა თქვა პირდაპირ საქართველოს არჩეულმა პრეზიდენტმა, რომელიც სხვა შორის წარადგინა ბიძინა ივანიშვილმა და როგორც ამბობენ და ამბობდნენ მაშინ თქვენი კოალიციის ოპონენტები, რეალურად ივანიშვილი აირჩიეს და არა მარგოლაშვილიო. მაგრამ ხომ ამ კაცმა წარადგინა და შემდეგ აი ამ დაპირისპირებას, როდესაც ჩვენ დღეს ხედავთ, რამდენად მართებულად მიგაჩნიათ, რომ ქვეყანაში ლარის კურსი არის პრობლემა, გაძვირდება ან არ გაძვირდება ტარიფი, ხალხი რაღაც თავის მოთხოვნებს აწყობს აქციებს და პოლიტიკა მთავარი დავიდა იქამდე, უნდა იჯდეს თუ არა ავლაბარში მარგველაშვილი. ეს მაინტერესებს. სხვა ჩვენ ის ინტერაქტივის კითხვა არის ძალიან საინტერესო. მარგველაშვილმა თვითონვე თქვა, რომ ეს რეალურად არ არისო სასახლის თემა, ეს არის ჩემი და ბიძინა ივანიშვილის დაპირისპირება და კითხვაში გამოვიტანეთ, ვის მხარეს ხართ, ანუ ამ შემთხვევაში სადაა სიმართლე, ივანიშვილის თუ მარგველაშვილის, და ჯერჯერობით 20000-ზე მეტი ზარია, ვერ ხედავ კარგად და უმეტესობა ამბობს, რომ მარგველაშვილის. 1/3, 2/3. უფრო მეტი, ხო, ნუ 23000 ზარია. Ну და აქედან უმეტესობა ამბობს, რომ პრეზიდენტის მხარეს არის. არ ვიცი ეს რამდენად რეალურია და საბოლოოდ რა იქნება შედეგი, რა სიტყვით. მე ხა ჩემი რიგია. აა, კი ბატონო, ზანეთ როგორც გინდა, ხელისუფლებასთან მქონდა ეს შეკითხვა. კი, მე მინდა დაგპირდით კიდეც, რომ ძალიან მოკლე თვითღი, მე უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ ეს ძალიან ცუდად მოქმედებს ჩვენი ქვეყნის იმიჯს. ძალიან ცუდად მოქმედებს იმავე პოტენციურ ინვესტორებზე, მე მინდა გითხრათ, არასერიოზულად გამოვიყურებით უბრალოდ ქვეყანა. ხალხის თვალში ეს ძალიან დიდ აგრესიას იწვევს რეალურად, მართლაც, და მე მოუწოდე კიდეც და ეხლაც მინდა ვისარგებლო, განცხადებები გაკეთდა, პოზიციები დაფიქსირდა და მე ვთვლი ჩვენი თავისუფალი დემოკრატების პოზიცია, რომ მას მერე, რაც პრეზიდენტი მარგველაშვილი შევიდა იმ სასახლეში, დაიწყო იქ მუშაობა და საქმიანობა, მან იმ სასახლეში უნდა გააგრძელოს ეს საქმიანობა და ეს მუშაობა და უნდა დაასრულოს თავისი ეს პირველი ვადა. ყოველ შემთხვევაში, ნამდვილად თქვენ გონიათ, რომ მეორე ვადითაც შეიძლება გახდეს მარგველაშვილი პრეზიდენტი? უფლება აქვს, მე მაგრამ არა, როგორ გონიათ, რა პროგნოზი შეგელიათ, რომ გააკეთოს? და შესაბამისად, დღეს ძალიან საერთოდ ზოგადად უმადური საქმეა პროგნოზების კეთება, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მე შემიძლია გითხრათ, რომ ის პერიოდი, რაც აქვს მას განსაზღვრული ამ ვადით, უნდა გაატაროს მან სამუშაო. და პირდაპირ ვიპასუხეთ ჩემს კითხვაზე, ფიქრობთ, რომ მეორე შანსი ექნება მარგველაშვილს? ეს მისი გადასაწყვეტია ნამდვილად. არ პასუხობთ პირდაპირ? კარგი, გავიგე პასუხი. თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონო ლევან, აქვს მარგველაშვილს შემდეგი შანსი კიდე? ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ისიც არ ვიცი, მას ექნება თუ არა სურვილი, რომ კონდეს მეორე შანსი. შესაბამისად, ამას პროგნოზების კეთებას ნამდვილად არ დავიწყებ. რა შეეხება უბრალოდ თქვენ ინტერაქტივს, რომ ინტერაქტივის კითხვას რო გავწე პასუხი, მე ცალსახად ამ შემთხვევაში მარგველაშვილის მხარეს ვარ და არა იმიტომ რომ თქვა პერსონალურად უფრო მესიმპათიურება ან უფრო არ მესიმპათიურება, ან ავლაბრის რეზიდენცია უფრო მომწონს ვიდრე ათენელის რეზიდენცია, ძალიან მარტივი საკითხია. გიორგი მარგველაშვილი დღეს არის საქართველოს არჩეული პრეზიდენტი. გასაგებია როგორ აირჩა, გასაგებია, რომ ის უფრო დანიშნულია ვიდრე არჩეულია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საქართველოს მოსახლეობის რაღაცა ნაწილმა მისცა მას ხმა და ის დღეს არის ლეგიტიმური არჩეული პრეზიდენტი საქართველოს მოსახლეობის, მას შორის ჩემი. მოქალაქე ივანიშვილი არის სისტემის გარეთ, ინსტიტუციების გარეთ მდგომი ადამიანი,
რომელიც ამკვიდრებს საქართველოში არაფორმალურ მართველობას. Შეიძლება ითხოვ უკვე დაავადებით. Ამ ყველაფრის შედეგებს ჩვენ დღეს ყველანი ერთად ვიმკვიდრთ. Ეს არის ის, რომ იმიტომ ხომ არ მოხდა ეს, რომ თავის დროზე ხელისუფლებამ ყოფილმა, რომლის გუნდსაც თქვენ წარმოადგენთ, სრულად გაუფასურა უფლებების თვალსაზრისით პრეზიდენტის ინსტიტუტი, იმიტომ რომ ჭორაობა არ მინდა გამომივიდეს, მაგრამ კეთდებოდა ასეთი მოსაზრებები გამოითქმებოდა, რომ სააკაშვილი შესაძლებელია უმიზნებდა პრემიერობას და სრულად გაუნულა პრეზიდენტს მომავალ საკუთარი უფლებებს. Მოდით ესე ვთქვათ, რომ პრეზიდენტის უფლებები განულებული არა, მას აქვს. Ну, შედარებითია ყველაფერი, მე ვსაუბრობ წინა. Მეორე ერთი, მოდი, გავანებოთ თავი რაც იყო წარსულში, იმიტომ კი არა რომ ამაზე საუბარი არ მინდა, კი ბატონო, დაუთმოთ ამას სპეციალური გადაცემა და დიდი სიამოვნებით მოვალ და ვისაუბრებ, მაგრამ დღეს ჩვენ ვლაპარაკობთ აწმყოზე, ხო? Და აწყო არის ისეთი, რომ იმის გამო, რომ ერთ ჩვენიერ დღეს ბატონ ბიძინა ივანიშვილს გაიღვიძა და აღარ მოეწონა მის მიერვე შერჩეული და შემდეგ საქართველოს მოსახლეობის მიერ არჩეული პრეზიდენტი. Ამის გამო თელმა სამთავრობო გუნდმა და პარლამენტის უმრავლესობის დიდმა ნაწილმა დაიწყო ჯვაროსნული ლაშქრობა მის წინააღმდეგ. Ხოაცები ბატონი ალექსი პეტრიაშვილი იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც თავის დროზე ჯვაროსნული ლაშქრობა, თუ თქვენ სიტყვებს გავიმეორებ, დაიწყო მარგველაშვილის წინააღმდეგ. Მახსოვს თქვენი სტატუსი Facebook-ში. ბატონი ალექსი თანამონაწილეობას დაუბრალეს. Da, ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ასუსტებს საქართველოში ინსტიტუტებს, ასუსტებს საქართველოში იმას, რასაც ქვია სახელმწიფოებრივი. დიდი მადლობა. აი, ამაშია მთავარი პრობლემა ერთი და მეორე, მე ნამდვილად არ მჯერა, რომ ეხა არის იმის დრო, რომ ვარჩიოთ სად უნდა იჯდეს პრეზიდენტი, ვის უნდა ეთქვა კონდენს ავლაბრის რეზიდენცია, მაშინ როდესაც დღეს კიდევ ერთხელ მოთ ჩემი ღმართმენით საქართველოში არის საკმაოდ ბევრი ეკონომიკური პრობლემა, კრიმინალური პრობლემა და ინსტიტუციონალური. Დიდი მადლობა. Ვიდრე ბატონ გიგლას მივცემ სიტყვას ალექსი პეტრიაშვილისთვის არ დამისვა სხვა შორის ჩვენი ინტერაქტივის კითხვა. თქვენ ვის მხარეს ხართ ამ დაპირისპირებაში? ეჭვმაქვს რომ არა ივანიშვილის, რომელმაც ძალიან მძიმე ბრალდებები კიდევ ერთხელ გამოთქვა თავის საავტორო გადაცემაში ბოლოში. Არის თქვენი მისამართი. Პირდაპირ გეტყვით, რომ ძალიან მძიმე ბრალდებები არისო საერთოდ ცალკე თემა ეს, მაგრამ ამაზე ცალკე შეგვიძლია ვისაუბროთ. ვის მხარეს ხართ? Მაგრამ მე შემიძლია გითხრათ ნამდვილად, მე ვარ ამ თემის დახურვის ძალიან პრინციპული მომთხოვნი მხარდამჭერი, რომ ეს თემა უნდა დაიხუროს თითოეული ჩვენთაგანის სირცხვილია. მე გეუბნებით, აგერ ბატონ გიგლასაც და ბატონ ლევანსაც არანაკლები შეხება აქვთ დიპლომატიურ კორპუსთან, საერთაშორისო თანამეგობრობასთან და ძალიან ცუდად ჩანს და გვაქვს ამის ინფორმაციებიც, რომ ეს სერიოზული ქილიკის საგანი. სხვა შორის, ეს სერიოზული ქილიკის და ხუმრობის საგანი გახდა არა მარტო საგარეო მიმართულებით, არამედ შიგნით ქვეყანაშიც, ხო? მოდით გიგლა აგულაშვილს დაუსვა კითხვას. თქვენ ვის მხარეს ხართ ამ დაპირისპირებაში, რომელსაც ქვეყნის პრეზიდენტმა უწოდა, რომ ეს არის სწორედ ივანიშვილის და ჩემი დაპირისპირება? პირდაპირ უნდა მიპასუხოთ და მერე განმარტეთ, რასაც გულისხმობთ. მარგველაშვილის თუ ივანიშვილის? სადგას სიმართლე თქვენთვის? ასე ვერ გიპასუხებთ. რატო? იმიტომ რომ მე პირდაპირ არის შეკითხვა დასმული. Არა, შეკითხვა კი არის დასმული პირდაპირ, საკმაოდ პირდაპირ და გულღიათ, მაგრამ მე არ მაქვს შესაძლებლობა გაქცეთ პასუხი, რადგან არ ფიქრობ, რომ ან ერთ მხარეს უნდა ვიყო, ან მეორე მხარეს უნდა ვიყო. მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი ტიპის გადაწყვეტილება, რომელზეც ჩვენ შეიძლება ვილაპარაკოთ ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით, ხო, პირველ რიგში მოითხოვს, რომ რაც შეიძლება სწრაფად დავსვათ წერტილი. Თქვენც ასე ფიქრობთ, რომ უნდა დამთავრდეს ამაზე საუბარი? Თუ ფიქრობთ, რომ არ სჭირდება ამდენი კვადრატული მეტრი, როგორც ივანიშვილმა ბრძანა პრეზიდენტს და იგი უნდა გადავიდეს მაინც და მაინც ათონელის რეზიდენციაში? Ცით რა არის საბოლოოდ გამჩველი? ხა მე ამორჩევას გაცილებით მეტ პატივს ცემ, რომ არ ვილაპარაკო იმაზე, რომ პრეზიდენტი ავირჩიეთ თუ დავნიშნეთ. მე ვიცი, რომ ამორჩეველი ის აირჩია, ის არის ლეგიტიმურად არჩეული პრეზიდენტი. ანუ ივანიშვილის გამო არ არჩეულა ის პრეზიდენტად. გავლენებს საარჩევნო პროცესში ყველანი ვახდეთ მეტნაკლებად, მაგრამ ქართველმა ხალხმა არჩევანი გააკეთა მარგველაშვილის სასარგებლოდ და ის დღეს პრეზიდენტია. შესაბამისად, ინსტიტუტების პატივისცემა გულისხმობს ზუსტად იმას, რომ მე რაც შეიძლება ცოტა ვილაპარაკო ეხლა
am temaze, am contextii, dar am avut drăs culisma psimasat, rom, adamianebi, politicul de tandem de obispirebi, asup sageben, tavisic cevebit, am obșeulit sinașe. Am obșeulit kitho da svitrom, e kneba tu ora șansi margulașos. E kneba? Tuki am obșeulit miicneus, rom, misim okmedeba sorijo. Tavis droze, როცა ის ამბობდა რომ არა, მე ამას არ გავაკეთებ და შემდეგ თუ ამომრჩეველი შეაფასებს რომ კი, ამას კი და შემდეგ ეს გააკეთა. ამომრჩევლის გადასაწყვეტია, მე უბრალოდ ფიქრობ რომ საქართველოს სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე ინსტიტუტების პატივისცემის კონტექსტში ამ თემებზე რაც შეიძლება ცოტა უნდა ვილაპარაკოთ და მინდა გითხრათ რომ პრაქტიკულად ეს არის პირველი კომენტარი და ალბათ უკანასკნელი რომელიც ამ თემაზე მე გამკეთები. Კარგით, მოდით შემდეგ კითხვას დავსვა, ვიდრე ჩვენ რეკლამის დრო გვექნება, ვინ მართავს დღეს რეალურად ქვეყანას. Ისევ ალექს პეტრიაშვილისგან დავიწყებ, ბატონ ლევაისგან და შემდეგ თქვენი პასუხი. Რეალურად ვინ არის ქვეყნის მართველი? Მესმის რომ ხელისუფლების წარმომადგენლისთვის ძალიან რთულია ხა პირდაპირ აი იმ თუნდაც იმ ინტერაქტ შეკითხვაზე პასუხის გაცემა, მაგრამ ვინ მართავს დღეს რეალურად ქვეყანას? Ძალიან მარტივია პასუხი, ვიძინა ივანიშვილი, რა თქმა უნდა. Ხელისუფლება ვერ მართავს დღეს, მე მინდა გითხრათ, უშუალოდ ვისაც ევალება მართვა, ძალიან აშკარად, ძალიან ცხადია ეს, ვისაც დღეს მთავრობის მეთაურის პოზიცია უკავია, ის ვერ მართავს. ბიძინა ივანიშვილი კიდევ უფრო აქტიურად, ინტენსიურად და ღიად პრინციპში აკეთებს კონკრეტულ თემებთან დაკავშირებით და ბუნებრივია ეს მისი უფლება, რა თქმა უნდა, და ერთმანეთს არ ქონდეს ვინმე სამის უფლება ქვეყანაში. Მაგრამ ძალიან ცხადია და ცხადზე ცხადია უკვე, რომ სულ უფრო მეტად აქტიურად ერთვება ბიძინა ივანიშვილი კონკრეტული საკითხების გადაწყვეტაში. Ცოტა ხნის წინ და არაერთხელ ჩვენ თავისუფალმა დემოკრატებმა განვაცხადეთ და მე ეხლა კიდევ ერთხელ მთელი პასუხისგებლობით ვაცხადებ, ნამდვილად ჯობია ქვეყნისთვის დავასრულოთ არაფორმალური მმართველობა და ბიძინა ივანიშვილმა დაიკავოს მთავრობის მეთაურის პოზიცია და გაუძღვეს მთავრობის საქმიანობას იქითკენ რომ ამ პრობლემიდან ბევრი რამისთვის საზოგადოების სიმშვიდისთვის მინდა გითხრათ, პასუხისგებლობის აღების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ ბიძინა ივანიშვილმა კონკრეტულად მთავრობის უშუალო საქმიანობაზე აიღოს პასუხისგებლობა. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს, მინდა გითხრათ, რომ უცხოელ ინვესტორებსაც ქონდეთ კონკრეტული ადრესატი, ყავდეთ კონკრეტული ადრესატი, ვისთანაც ისაუბრებენ, არავისთვის დღეს საიდუმლო არ არის რეალურად, რომ ბიძინა ივანიშვილი წყვიტავს ძალიან ბევრ და ძალიან კონკრეტულ საკითხებს და ამიტომაც უმჯობესი იქნება, რომ ის ჩაუდგეს მთავრობას სათავეში ნამდვილად და ანუ თქვენ დაუჭერთ ამას მხარს თავისუფალი დემოკრატები? Არა, ჩვენ ოპოზიცია ვარ და ამას მხარს არ დაუჭერთ, ბუნებრივია. Убралот сули. Მაგრამ მე ჩემი რჩევა იქნებოდა, მე ვიყავი ერთ-ერთი მათ შორის, რომელიც ყველაზე აქტიურად საუბრობდი ბიძინა ივანიშვილთან, როდესაც ის იყო პრემიერ-მინისტრი და ის ალბათ ამასაც ნამდვილად კარგად გაიხსენებს, რომელსაც ვცდილობდი რომ დამერწმუნებინა რომ ის არ წასულიყო ამ ესე ვთქვათ 4-წლიან საარჩევნო ადგილზე. Კარგი, ჩვენი რეკლამა მოახლოვდება მანამდე, მაშინ ბატონებას არ დავსვათ კითხვას, უბრალოდ გიგოს. Უმჯობესი იქნება თუ კი ის დაბრუნდება. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ის ასე მაინც არ ფიქრობს, მე ვფიქრობ რომ რეალურად მომწიფებულია მართლაც სიტუაცია იმისათვის რომ მთავრობის ახალი შემადგენლობა გამოცხადდეს. ვინაიდან დღეს ჩვენ ხედავთ რომ ნელ-ნელა მიდის ეს პროცესი იქითკენ, მე დათო შავლიაშვილს უსურებ ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას, ჯერათ რომ ამადგენლობის გამო გადადგას, მაგრამ ეს ძალიან სერიოზული პრობლემები იყო ამ სფეროში, ძალიან სერიოზული შეკითხვები ჰქონდა თვითონ მის შემცვლელსაც. დღეს უკვე ის აღარ საუბრობს და მიდგომები უნდა შეიცვალოსო. Მიდგომების შეცვლა, მე ვიცი, როდესაც 42 მილიონი თუ 43 მილიონი ტენდერიდან იკარგება, მიდგომა ნამდვილად უნდა შეიცვალოს და ტონალობაც ხელისუფლების და დაინტერესებაც. ბიძინა ივანიშვილმაც განაცხადა, რომ ნეპოტიზმთან და
corupțiul schemeptan nu-i mai trebuie și gake, te-ai smoculeu asta, moidzie, sam sa kit, hep, smagram, ce are trestul. Ei, dimat, boba. Reclamis drua, eter și reclamis șemdeg, dau brunde, bida, uko șemdeg, bloki, dan șemă cu RTB, ca hati scopili, da, mokmedi guvernator, bit stomca, reclamis șemdeg, me igive șeti, ha unda dau sa batom giglas, asta batom levanta, hrișulsac, eharat, cu tavis pali democrate, bi se tetma lider, marom, auțile belia, cu ecanaș, ce de barom, Ivanișuli, da, brunde, premierat, amazet, cu ni pasuhi, reclamis șemdeg. Vini acum care tari? E genul ei mai lepădă în mici așa. Catami upro adre gaci da tu cuerți, didi politica gurgean și da cahuri politicului show. Vini acum Tbilisiului desanti cahăci, Barbare Rafalian zis drem de burusit măsului garda toale bișem de gurgean iu cu meore dicția cartului politic se epicentrat. Iorghi, vini așa unde gaci de Urgeanis în tavari gmire bi, trebuie să amus reacția și da curte bral de bebi corupția zen. Așa se pinda bine tărșia cu reacția, gani vă abzob, sau bărți, ce este umreptan, Alexi Petria și mă reclamam de gamut cu aseti, mă să zrebărăm, un jubesia, da, ubrundes, politica, zbidzina Ioanișuili, rogurți premieri, premieri srangși. Tu mțăh mă să armi uțem, dăm chiar să-ar da ucer tău prostore, trasi, cu it, cu im bat nogi gua. Marfa are să mi șansi, gani hilau tuara. Erti periodi, cartul oțne bași, meram ne îndăt suici, ihne ni inițiatore, bine, mă o debebit gamusul, ihne nu, Ioanișuili, ucan mă brunebuli, coheli suplebași. Odată ist oeb da im tânăm de obas, romelts mas conda e cavanul premierist tânăm de obas, odată oeb da, cu un amșent xoași mi-am credel obași max resulicuri partiat, în am de ge vikavit am esit, dar asta ugi malach, cu unii poziția, tumsa echla misi am rangsi mobrune bis 600 level obas teoriul dat, ce tu ganu echla, trat cu am da teoriul șanse biar se vos, magram meu picrobrom magali albatoba am esit practicul dat arar se vos. Magar, tu cât mai oponente bi, ai magai tata Alexi Petria și le-am bobda bat, oi Levan Tarhin și le-am bobda rom, realurat cu ecanea smart house Ioan Ișuli, tu cât e sasea? Aris piruedic și e sasea? Gavac zelot, gavac zelot, sau bari, am temat, rasni și toți cu ecanea smart house, helis plubi și romești tot smart house. Romești tot smart house, parlament smart house, da ușat, anum de canoneps Ioan Ișuli revs, da ușat, ahmasulebel helis plubi, scovel nabișiar, etc. Modi realurat șeva pasotez. Șehedule bebi ak metia, mis rolze, mis chartulobaze, mis funcțiebze, vidre esaris realoba. Is ambobs kidec, ramneantat smevarim problem, momismeni ramneger meiteriuși, rom, da, ușat, carpeuli consultație, bicalke, ușem, tvoiem, și amatuim, sakitem, da, kaușir, bit, aux, magram, roca critica, scamut, kaus, da, ușat, carpeul, sakit, hebze, ak, chance, rom, mes, sakit, hebze, arșele, bo, da, opili, oșetahme, buli, tam, taurobis, mier, ragas, nabidžeps, rom, ili, da, ușat, igve, nepotize, ola, paraki, hot, kuen, sahsene, troi, isi, psihocriticul, atgan, scopili, premier, tam, da, kaușir, bit, kaxot, rogori, criticului, odată zaliam cazri, o am șefa sebe și... Volodinim Kondaro, nepotizmis elemente, bisadac realura tico, ik mohteboda, dacă ide vertical ganac, da, ik mohteboda realura, magram, aci arari, aci arari, aci arari, aci arari, aci Can marte bam obisminet nepotismis. Mai a pânzi că existanau de obisnat o evastan dacă au șirubit manga moalina nepotismiu magram. Albat scuaragat să zgulis mobdat. Cera ce gui analize bie este cuen. Pala peri magram. Am șem trevoși nepotismis elemente bine am dulat tarih. Ic sa da zi ho da sa da zari. Ic cer ara peri dagoari ar gamom jgau nebolo tunca tu. Argi formatit mi udiodit magram. Momite vetro. Arar problema. Ce în 6 ani vizuală au niște trei, asem și de targui sau vrei am studia și. Magalița. Ce nu are? Sunt să ți se te produce, bi se pare. Individualul a dus la Ganvi Hilot, Titoului, Congratului, Șemtrova. Nați că Vizina Ioan Ișuli, Coenze, Etiț, Otit, Mant, Coa, Vizina Ioan Ișumat, Coa, Domnul Rodisat, Alasani,
ყველაზე, კოალიციაზე. Როდესაც ალასანია დაუპირისპირდა მას, არავინ აღმოჩნდა უმრავლესობიდან არც ერთი წარმომადგენელი, რომელიც დაუჭერდა მხარს ბიძინა ივანიშვილს. Მან თქვა ესე ზუსტად, სიტყვასიტყვით. Და თავისუფალმა დემოკრატებმა ყველამ დაუჭირაო მხარი ირაკლი ალასანიას. Დიახ, და თავისუფალმა დემოკრატებმა ყველამ დაუჭირაო. Ანუ რატომ არ უჭერთ მხარს, რატომ არ აძლიერებთ მის პოზიციებს და ლევან თარხნიშვილს? Არა, ეპოტიზე და ლაპარაკობდი და ლაპარაკობთ იმაზე, ადამიანი მართავს თუ არ მართავს ქვეყანას, ხო? Ხო, და ამ კონტექსში თქვა მან, რომ როდესაც აი იგივე ალასანიას მხრიდან ჩემს მიმართ მოდის რაღაც ბრალდებებიო, არც ერთი ჩემი თანაგუნდელი არ აღმოჩნდა, ჩემ და გასაკვირა და ეს სამწუხაროდ ხარ არ მაქვს საშუალება რომ გაჩვენოთ, მაგრამ Facebook-ზე მახსოვს რომ ადამიანებმა დადეს ვიდეო ფაილი და ამონაწერი და მიანიშნეს თინახი და შელის გამომაზე კომენტარზე კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. Ეხლა ამის საშუალება არ არის რომ ეს გაჩვენოთ, თუმცა მთლად ზუსტი ასეთი შეფასება ვერ იქნებოდა, მაგრამ მოდი დაუბრუნდები ისე ჩართულობას, ნეპოტიზმს რაღაც. Ბოლო პერიოდში თუ გახსოვთ ეხლა აი მაგალითად საერთაშორისო გამჭვირვალობამ გამოაქვეყნა მთელი სია რაღაც. Მე მგონი სამწუხაროა ჩემთვის რომ ამ ორგანიზაციას ამ ტიპის დასკვნების გამოქვეყნებისას რაღაც სიყვითლე შეეპარასავით, იმიტომ რომ იქ რა სიაც არის გამოქვეყნებული, არა აბსოლუტურად წარმოუდგენელი შეფასებები, აბსოლუტურად წარმოუდგენელი დასკვნებია, მათ შორის ერთ-ერთი იქ დასახელებული არის ჩვენი პარტიის წევრი ახალგაზრდული მოძრაობიდან წლების განმავლობაში რესპუბლიკელი ზუგდიდის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, რომელიც რატომღაც მიჩნეულია იმის გამო რომ მამამიში თურმე მუშაობდა ატუში, რაც ჩემთვის სიურპრიზი იყო. ისეთ რა არის დასკვნების გაკეთებისას არ აქვს ადგილი დღეს მთავრობაში. შეუძლებელია რომ იმ ტიპის სახელმწიფოში, როგორი ტიპის სახელმწიფოში ჩვენ ცხოვრობთ, იყოს ნულოვანი ინდექსი ნეპოტიზმისა, ნულოვანი ინდექსი კორუფციისა და შესაბამისად როცა ჩვენ გვესმის ნეპოტიზმის გამავლინების შესახებ და ამ ადამიანების გათავისუფლების შესახებ, როცა გვესმის რომ ვიღაც დააკავეს ქთამის აღებისთვის მაგალითად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს იმას ნიშნავს რომ ბუნებრივია არსებობს, მაგრამ საქმე რაშია, იცით? Problema როდის დგება ქვეყანაში, როდესაც არის სისტემური, და თუ ეს სისტემური არ არის, მაშინ ინდივიდუალური გამოვლინებების განზოგადებისგან თავი უნდა შევიკავოთ. კი ბატონო, თქვენ რა სიტყვით, ბატონო ლევან? ნეპოტიზმი არის თუ არა დღეს ხელისუფლებაში? დღეს ნეპოტიზმიც არის და არაფორმალური მართველობა, ანუ ჩვენ მივიღეთ რაღაც საოცარი შეხამება, ტრიუმვირატი. Ერთი მხრივ ნეპოტიზმი, მეორე მხრივ არაფორმალური მართველობა და მესამე მხრივ კორუფციის. რაც შეეხება სისტემურობას, არასისტემურობას, დავესესხები იგივე ბატონ გიგლას მიერ გაკრიტიკებულ საერთაშორისო გამჭვირვალობას, რომელმაც გამოაქვეყნა კიდევ ერთი ანგარიში, სადაც საუბარია 20 როგორც მინიმუმ 38 თანამდებობის პირზე. მათ შორის არის პრემიერ-მინისტრი, რამოდენიმე მინისტრი, მაიაცკიტიშვილი. მეთქო, ხო არ გაწყვეტინებთ? არა. თუ მივდივართ ამ რეჟიმში, წავიდეთ. თუ არა და მაშინ მე შეგაწყვეტინებთ და დაუბრუნდეთ ტრადიციულ ეთერს. ეგეც შემიძლია ბატონ გიგლას, თუ შევილია დაგარწმუნოთ, აი ქალბატონ ინგას უნახია ესეთი ეთერიც. ესა წაუყვანია კიდეც ესეთი ეთერი. დიახ, არა იმედია, ხო? კარგი. დიახ. Რაც შეეხება, ესე იგი ფაქტობრივად ეს ანალიზი გვაჩვენებს ერთ მარტივ რაღაცას. უმაღლეს თანამდებობებზე დღესდღეობით ადამიანები ინიშნებიან მხოლოდ ერთი ნიშნით. ეს არის ბატონი ბიძინა ივანიშვილის მიმართ პირადი ერთგულება და მისდამი ლოიალობა. ყველა ეს ადამიანები, რომელიც რაღაცა სახით შეეწინააღმდეგა მას, არ გაამართლა მისი იმედები ბრჭყალებში, უკვე დატოვა ან უახლოეს მომავალში დარწმუნებული ვარ დატოვებს თანამდებობებს. დღესდღეობით მივიღეთ ადამიანები, რომლებიც მუშაობდნენ ქართულში, რომელიც იყო მისი პირადი დაცვა. გარდა მინისტრებისა, დღესდღეობით ქართულს და დაცვის წარმომადგენლები არის სუსის უფროსის თანამდებობაზე, არის სახელმწიფო დაცვის თანამდებობაზე. ანუ ფაქტიურად მივიღეთ, რომ ზედარ გოლი მთლიანად არის დაკომპლექტებული ადამიანებით, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომლებიც ერთადერთი გამაერთიანებელი ნიშანი არის ის, რომ ისინი არიან ერთგულები და ლოიალობები ბიძინა ივანიშვილების მიმართ. ჩამოვიდეთ უკაცრავად. ჩამოვიდეთ ცოტა ქვევით. ცოტა ქვევით უკვე კახეთის მაგალითზე უნდა ვისაუბროთ, არის თუ არა ეს ასე და რამდენიმე წუთში ჩვენ მოусმენთ კახეთის ყოფილ და ამჟამინდელ გუბერნატორებს და ვიდრე კიდევ ერთ კითხვას დავსვა, ეხა მომაწოდა ჩემო პროდიუსერმა შავანათელაშვილის განცხადება, რომ ეს დღეს ჩვენი სტუმარი უნდა ყოფილიყო.
იყო ის ამბობს ასეთ რამეს ჩემი გამოსვლა რეაქციის ეთერში დღეს ჩაიშალა ივანიშვილი საოცარი დემოკრატია ძალაშია მისი ოცნებისთვის ადვილი და მომგებიანია ედებატოს ნაციონალებს პრინციპით ხან ერთი ვიქნებით ხან მეორე მთავარია შალვა არ მოვიდეს მაგრამ ხალხი ასე არ ფიქრობს რასაც მალე ნახავენ მე შევდივარ ინგა გრიგოლიას და მის სარედაქციო ჯგუფის მდგომარეობაში მართლა ღირსეულად უძლებენ ისინი უდიდეს ზეწოლას უდიდეს ბოდიშს უხდი ტელემაყურებელთა მრავალ მილიონიან აუდიტორიას ეს შალვა ნათელაშვილის განცხადება ერთ სვიტყვი უბრალოდ ბატონო შალვა თქვენიც იცით შესანიშნავად რომ ეს მოხდა მხოლოდ ტექნიკური პრობლემის გამო რომ ვერ შედგა თქვენი ჩართვა დღეს პირდაპირ ეთერში თორე სხვა შემთხვევაში თქვენ ყოველთვის ჩემი სასურველი და მართავთ ბიძინა ივანიშვილი და ამიტომ არ ჩართეთ ნათელაშვილი მე არ მართავ აი ასე მართავს ბიძინა ივანიშვილი და ეს ალბათ პირველ რიგში დაადასტურა ბატონი ვოლსკის განცხადებამ და ქართული ოცნების პრეტენზიებმა რამდენიმე კვირის წინ ჩვენს მიმართ გამოთქვეს უბრალოდ ერთი რამ მინდა ვთქვა რომ ბატონ შალვას ეჭვი რომ არ შეეპაროს მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ ეს მხოლოდ ტექნიკური პრობლემის გამო მოხდა თქვენიცით მე ყოველთვის სიამოვნები დაგეთმოთ პირდაპირ ეთერს აი ერთ ეთერი და რომ გამოვალ გნებავთ კვირას გნებავთ შემდეგ პარასკევს თქვენ იქნებით რა თქმა უნდა ჩვენი სტუმარი ბოდიში კიდევ ერთხელ ტექნიკური პრობლემისთვის და ერთი კითხვა უნდა დავსვა კიდევ თუ შეიძლება კაბელების საქმე რომელიც გახდა რეალურად საბოლოო მიზეზი ალასანიას თავისუფალი დემოკრატების გასვლისა კოალიციიდან. რა სიტყვით ამაზე? გავრცელებული ინფორმაციით სოსო ბარათაშვილი ადვოკატი ამბობს, ასაჯაროებს ფაქტს, რომ ფინანსთა სამინისტრომ საქართველოს მთავრობის ხდომაზე, ანუ როცა ჩვენ ვამბობთ, ვინ მართავს ქვეყანას და არის თუ არა ეს ასე, მთავრობის ხდომაზე 26 დეკემბერს მომზადებული ხელშეკრულება გაიტანა, რომელიც თავდაცვის სამინისტროსთვის ახალი კომუნიკაციების მშენებლობისთვის თანხის გამოყოფას გულისხმობდა. თანხის გამოყოფის აუცილებლობა პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილმა განკარგულებაზე ხელმოწერი დაადასტურა. მე მინდა გიგო აგულოშვილს დაუსვა კითხვა. საქმე, რომლის გამოც 5 ადამიანი არის ეხლა პატიმრობაში და ხელშეკრულება, როგორც ამბობს მათი ადვოკატი, არის ხელმოწერილი ირაკლი ღარიბაშვილის მიერ, სიტყვით ამაზე. რა ხდება? ისინი ამბობენ, რომ ეს ბატონო არაფერი არ შემიძლია თქვა გარდა იმისი, რაც თქვენ წაიკითხეთ, რომ მეც ვარ წავიკითხე ეს, თუმცა სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ მე საქმის დეტალებს არ ვიცნობ. საქმესთან მაქვს ერთადერთი შეხება ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით, რომ მე მაგალითად რამდენიმე ადამიანთან ერთად, როგორც პარლამენტის წევრმა, ხელი მოაწერე შუამდგომლობას, რომლის მიხედვითაც ეხლაც ფიქრობდა, მიმაჩნია, რომ აუცილებლად არ მივიჩნევდი და არ მივიჩნევ ახვეთის ღონისძიებად საპატიმრო ღონისძიების გამოყენებას. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ არ შეიძლება ეს ადამიანები იყვნენ პატიმრობაში? არა, შეიძლება, არ შეიძლება. მე გამომხატე ჩემი აზრი, რომ ფიქრობ, ეხლაც ამას ფიქრობ, სხვათაშორის, თუმცა სასამართლომ ეს არ გააკმაყოფილ, ასევე სასამართლოს კომპეტენცია და პრეროგატივა ამ ტიპის საკითხების გადაწყვეტა მხარეების მოსაზრებების მოსმენის შემდეგ. მე გამიჭირდება ზუსტი შეფასება მივცე. ერთის მხრივ უდანაშაულობის პრეზუმციიდან გამომდინარე და მეორე იქიდან გამომდინარე, რომ დეტალებს არ ვიცნობ საქმისას. ანუ აი რაზეც არის ლაპარაკი, რომ პრემიერის განკარგულება, ხელის მოწერა, რამდენად უკავშირდება ბრალდების კონტექსტს, ან რამდენად შეიძლება უკავშირდეს, მე არ ვიცი, ამიტომ ამის შეფასებელი ვერ ვიქნები. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს არგუმენტი ან კონტრარგუმენტი დაცვის მხრიდან არ უნდა იქნას შეფასებული სასამართლოზე ღია საჯარო განხილვის პროცესში და თუ არ ვწდები პროცესი მალე უნდა განახლდეს, ხო? კი ბატონო, ბატონი ალექსი და დავასრულებთ ლევანთან დავსვა კიდევ. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ გიგლას და ყველა იმ ადამიანს, რომელმაც ხელი მოაწერა იმ შუამდგომლობას, რომელიც მართლაც არავითარი აუცილებლობა იმისა არ იყო, რომ ეს ხუთი ადამიანი ყოფილიყო დაპატიმრებული ჯერ ესეთი პირველ რიგში ეს იყო მიმართული ირაკლი ალასანიას წინააღმდეგ და მისი პოლიტიკური საქმიანობის, მაგრამ მე მინდა ხა იმ კონკრეტულ დეტალს შევეხო. ბუნებრივია, ვინგა რა თქმა უნდა ეს ეხებოდა 6 მილიონ ლარს, ეხებოდა ეს თანხა ძალიან სერიოზული თანხა, ეს გაცილებით უფრო ნაკლები თანხებიც, ნაკლები მნიშვნელობის სხვა პროექტებს გულისხმობ, გამოდის მთავრობის ხდომაზე განიხილება. უნებრივი ეს მზადდება შესაბამისი პროცედურებით, ფინანსთა სამინისტრო არის ამ შემთხვევაში წარმდგენი და სხვა შემთხვევებში, როდესაც ასე არ არის და უფრო ნაკლებ თანხას ეხება კონკრეტულად ვიზირებების გარეშე, არც ერთი ასეთი ტიპის და ასეთი მასშტაბის მითუმეტე საკითხი არ წყდება. ეს დავიზირებულია მთავრობის მიერ.
Cum moațera chelie? Tu ești obișnuit, tu finanța sa ministros chartulobai co, premier ministris chartulobai co, da, așa șemde. Ești co, ești nișnelovnat, mist în aude, kira criala sanias da, tau isupal democrate mist în aude, agorebuli. Campania steloba, imisa rom, zeulebi saquanit, zeulebi saquanit, mohteboda. Realurat, matim hridan, raime, aghiare biti chuene bismice, ma imitom rom. Ide verti, zalian nișnolovani detalia, inga, procurorma, tavat, hia eterși, ganațhador, motivi dat genili araris, da es motivi dat genili verci kneba, imitom rom, danașauli araris, imitom rom. Amadamianev, zarcercim, tanhastan, șemhebu, bara vitari ar condat. Da, verce kneba, vera vis, im tanhastan, shemkhvloba, imito vrom, es ar aris charitskhuli, im kompaniis angarishze, es aris sabanko garantia, romelits samushaoebis dasrulebis shemdeg da migeba chabarebis aktis shemdeg gakhteba am kompaniis sakutreba, am khalks es puli ar miugia im kompanias bunebrivi am adamianebs samkhedroebs და სხვა ადამიანებს არავით არის შეხება ამ თანხებთან არ ქონდა და სხვა აქ დასკვნის გაკეთება არ შეიძლება ძალიან შეცდომა იყო ძალიან სერიოზული ძალიან დიდი უსამართლობა იყო ამ ადამიანების მიმართ რომლებიც ესე ვაშკაცურად და ღირსეულად არიან ძალიან ცოტა დრო დარჩა ამისათვის რომ ისინი იქ იყვნენ მე დიდი იმედი მაქვს სასამართლოს დამოუკიდებლობის ძალიან დიდი იმედი მაქვს მათი პრინციპულობის და მათი გადაწყვეტილების მიღების გისმენთ ბატონო ლევანდა დაასრულებს გიგო აგულაშვილი და სტრაფად ვიტყვი ეს საქმე ძალიან ნიშანდობლივი და სახასიათოა ამოდენიმე ნიშნით პირველი ეს არის ცალსახად პოლიტიკურად მოტივირებული საქმე იმიტომ როგორც Domnul Alexim განაცხადა, დავეთანხმები აბსოლუტურად, რომ მისი წინაპირობა და ამოსავალი წერტილი იყო ირაკლი ალასანიას და თავისუფალი დემოკრატების პოლიტიკური საქმიანობა. Და სწორედ აქედან ამოსული იპოვეს ეს საქმე, რომელიც მათი აზრით იყო ბჭყალებში რო ვთქვათ, მორწყვლადი იმისთვის, რომ მიემართათ ის თავისუფალი დემოკრატების წინააღმდეგ. დაახლოებით იგივე სიტუაცია გვაქვს ჩვენ ნებისმიერი საქმეების მიმართ, რომელიც დღესდღეობით მიმდინარეობს, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის ლიდერების მიმართ და ეს დადასტურებულია არაერთი განცხადებით, როგორც საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, ისევე გადაწყვეტილებით, რომელიც მიღებული აქვს იგივე საბერძნეთის სასამართლოს, იგივე საფრანგეთის სასამართლოს და თუნდაც იგივე Interpolis რომელსაც უკაცრავად და ედო გრიფი საიდუმლოება. Საიდან უნდა ქონოდა ინფორმაცია მოქალაქე ბიზინა ივანიშვილს, თუ ის არ არის ჩახედული ყოველდღიურ საქმიანობაში და თუ არ აქვს მას ხელმისწვდომა ასეთი ტიპის საფუძვლებზე. Და მესამე, რაც შეეხება კიდევ ერთხელ დავეთანხმები ბატონი ალექსის, რომ ეს საქმე არის იმაშიც ნიშანდობლივი, რომ ძევლის აყვანა, მისი დაწუსაღება და შემდეგ ზეწოლის გზით მისგან სასურველ ადამიანზე ჩვენების მიცემა ეს გახდა დღევანდელი პროკურატურის ერთ-ერთი ნიშანი და საფირმო ნიშანი და კიდე ერთხელ გიმეორებ რომ ეს ბატონო გიგლა ყველათ გეღიმებათ გასაგებია რომ თქვენ ისაუბრებთ 9 წელიწადზე მაგრამ კიდე ერთხელ გიმეორებ ჩვენ ვლაპარაკობთ დღევანდელ დღეზე დღევანდელ დღეზე მე უნდა დამესვა ეხა სწორედ კითხვა ხდებოდა თუ არ ხდებოდა თქო ეს ყველაფერი ეხა რასაც თქვენ ბრალდებად უყენებთ წინა 9 წელს განმავლობაში მაგრამ ბატონო გიგლას ისე გაეღიმა ალბათ ის როდესაც ვისაუბრებ წარსულზე დიდი სამონეთ ვისაუბრებ ამაზე მათ შორის შეცდომებზე იმ მიმართულებით რაც პროკურატურაში შეც მოხდა მაგრამ კიდე ერთხელ მომ დღეს ვლაპარაკობთ დღევანდელ დღეზე და დღეს ვლაპარაკობთ იმ საქმეზე რომელიც ერთი არის ცალსახად პოლიტიკურად მოტივირებული მეორე და კონკრეტული ადამიანები ზიან ციხეში მძევლებათ იმისთვის რომ მისცეს კონკრეტული ჩვენება რომელიც უჭირდება პროკურატურას და მესამე რაც ასევე ნიშანდობლივია ბიძინა ივანიშვილს მოხსალ ქალაქე ბიძინა ივანიშვილს გააჩნია ამ საქმეზე დეტალური ინფორმაცია
Madloba. Didi madloba da batogi gonda davatsvolot es bloki da pidapideteshi Georgi Guiniashvili da Iraklis Shiolashvili shemovlen gismen. Nandlo daruapireb. Tiakh tiakh tiakh. Nandlo daruapireb rom vilaparago tsarsulze tsarsultan dakavshirebit romeltan dakavshirebitats samtsoharot tken da samtsoharot minda vtka ver moakherxet katarzisi da ver moakherxet martla rebrendingi risipstelobas tavizoze kodat arvlapireb amaze laparaks khalkma es zalyan kargad itsis maqorobelma itsis rogori იყავით როგორი პროკურატურა გქონდათ და იმასაც ხედავთ დაუშვათ მე მინდა ბუკას მიმართო ალექსის მიმართო რომ თქვენი იმედი საფუძვლიანია სასამართლოსთან დაკავშირებით ეს ყველაფერი რომ სადღაც იმ გარემოში იმ სივრცეში ხდებოდეს დახურულ სივრცეში შეიძლება და გამეზიარებინა გამოთქმული მოსაზრებები მეც მაგრამ ეს ყველაფერი ხდება ღია სივრცეში თქვენი აშკარა მონაწილეობით და არა მხოლოდ თქვენი მონაწილეობით დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენელთა მონაწილეობით და ასეთ შემთხვევაში ლაპარაკი სამართლებრივი სივრციდან გადატანა პროცესის პოლიტიკურ ჩარჩოში და დევნაზე ლაპარაკი მე გადაჭარბებულად მიმაჩნია. მე მაგალითად ერთს ვიტყვი მხოლოდ რომ მაშინაც ფიქრობდი, ეხლაც ფიქრობ რომ არ უნდა გადამდგარიყო თავდაცვის მინისტრის პოზიციიდან და უფრო მეტი შესაძლებლობა ჰქონდა. ვინ? ალასანია. შეგახსენებთ გიგლა ბატონო კი ეს შეიძლება ჩემი თქვენ თუნდაც ახლა გასაგებია თქვენ თუნდაც სხვა მინისტრები თუნდაც კომიტეტის თავმჯდომარეები თუნდაც ეს ფაქტს ხედელობაში მაგრამ მიუხედავად ამისა კი ბატონო მიუხედავად ამისა ყველა რესურსი გაქვთ იმისათვის რომ საზოგადოებაში რეალურად დაანახოთ საზოგადოებას არის თუ არა დანაშაული თუ დანაშაული არ არის მე დავდგები თქვენს გვერდით მაგრამ მე მჯერა სასამართლოს დამოუკიდებლობისა უკვე მჯერა ამ ქვეყანაში სასამართლოს დამოუკიდებლობისა და მადლობელი ვარო თქვენ იმედი ეს იმედი გამოთქვით ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის